ჩვენ იმყოფებით ხაშურის სავაგონო დეპოში, სადაც აი პირველად საქართველოს რკინიგზის ისტორიაში ჩამოყალიბდა აი ასეთი ლამაზი საწარმო, რომლის ფუნქცია იქნება ვაგონების გოგორწყვილების განფორმირება, ფორმირების წარმოება მთელი გზის მასშტაბით. ძალიან სერიოზული კვანძი არის ვაგონის მოგეხსენებათ, უშუალო დაკავშირებული არის მოძრაობასთან, ვაგონის მიერ ტვირთამწეობასთან, მისი გამოყენებასთან და შესაბამისად აქ ვეცადეთ, რომ ჩაგვედო ყველაზე მოწინავე ტექნოლოგიები, რომელიც დღეს არსებობს ჩვენ სივრცეში. თქვენ ხედავთ, აქ არის ტაზგები, რომლებიც აღჭურვილი არის თანამედროვე ელექტრონული მართვის სისტემებით, რომლებიც მაღალი სიზუსტით აწარმოებენ იმ სამუშაოებს, რომლებიც შედის ტექნოლოგიურ პროცესში ამ გოგორწყვილების ფორმირება, განფორმირების დროს. აღნიშნული პროექტი ითვალისწინებს წელიწადში დაახლოებით 2500 წყვილთვალის ფორმირებას. წყვილთვალების ფორმირების უბანი მოემსახურება სრულად საქართველოს რკინიგზას და აგრეთვე შესაძლებლობა გვექნება მოემსახუროთ სხვა ქვეყნის რკინიგზასაც. არის კონდიცირება, გაგრილება ზაფხულში, ზამთარში უნდა იყოს გათბობა, იმიტომ რომ თვითონ ეს დანადგარები არც ციცივეში იმუშავებენ, არც ციცხეში იმუშავებენ და არც მაღალი ტენიანობის შემთხვევაში იმუშავებენ. ამიტომ აგერა შეიძლება საკომპრესორო და საქვაბე, რომელმაც უნდა უზრუნველყოს საჭირო ტემპერატურის ტენიანობის შენარჩუნება.